მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ მყოფებით ტაროს არხზე, რომელსაც მიმდინარეობს ასეთი ტაროს გაშლა, უფრო სწორად კარტშლით, რომელიც ამავე დროს ითავსებს ტაროს ინფორმაციასაც. ესე იგი, ჩვენ დღეს ვისაუბრებთ ასეთ თემაზე: ღვთის წყალობა თქვენთვის ახლა და მომავალში. ღვთის წყალობა თქვენთვის ახლა და მომავალში. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს კარტი, ღვთის წყალობას ეხლა თქვენთან მიმართებაში და მომავალში. წითელი დასტა იქნება მომავალი, წარსული და აწმყო იქნება ლურჯი. აბა ვნახოთ, წარსული და აწმყო. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს, კარტი თქვენს წარსულს და თქვენს აწმყოს. ღვთის წყალობა თქვენთვის ახლა და მომავალში. ღვთის წყალობა თქვენთვის ახლა და წარსულში და აწმყოში. აი ნახეთ, ღვთის წყალობა ჩანს ფინანსური თვალსაზრისით, მატერიალური თვალსაზრისით, დღის გზაზე. უფრო სწორად, შუა დღის გზაზე. რაღაც სასიხარულოს გაიგებთ და სასიამოვნოს გაიგებთ ფინანსებთან დაკავშირებით. საუბარია, ნახეთ, თქვენ ამოხვედით ქალბატონი, საქმიანი ქალბატონი, საქმეში წარმატებული, წარსული და აწმყო, ღვთის მადლი, ღვთის წყალობა. რა წყალობაც გელოდებათ თქვენ დღეზე, ანდა შეიძლება უკვე არის ეს წყალობა. აბა შემდეგ შევხედოთ ისევ მონეტები, ისევ გამარჯვება, ისევ ფინანსური წარმატება, ისევ უძრავი ქონების შეძენა. არ არის გამორიცხული უძრავი ქონების შეძენა იყოს, არ არის გამორიცხული ახალი სამსახური იყოს. აი ყველაფერი, რაც დაკავშირებულია ფინანსებთან, რაღაცა გამარჯვება, რაღაცა დიდი ნაბიჯების გადადგმა წარმატებისკენ, ეს არის თქვენთვის. აბა ვნახოთ წარსულს როგორ ხედავს, წარსული როგორი იყო თქვენთვის. აბა ვნახოთ, წარსული, ოთხიანის თასები ამოვიდა, ცხრიანის თასები ამოვიდა და ორიანის ხმლები. Ну, წარსულში ჩანს ასეთი რაღაცა: ორი არჩევანიდან თქვენ უნდა გაგეკეთებინათ ერთი. როგორც ჩანს, თქვენ სწორი არჩევანი გააკეთეთ ამ ორიდან და ამას მოყვა შემდეგ წარმატება, რომელიც აი ეხლა ჩანს. გესმით? აი ეხლა აწმყოში ჩანს ეს თქვენი წარმატება, თქვენი საქმიანი კარგი ნაბიჯები, ჭკვიანური კარგი ნაბიჯები. აბა ვნახოთ, რა მოგიტანათ წარსულმა. ანუ ღვთის წყალობა, რა წყალობა იყო ეს გარდა ფინანსური, აი ამ წყალობისა, ვნახოთ, ფინანსური წყალობისა. აქ ჩანს თქვენ ჩახართ აქ სიყვარულში. სიყვარულში თითქოს გამართლებაც ჩანს, უფრო სწორად შეყვარებული ქალბატონი ჩანს აქ. ოფ, და ამოვიდა მამაკაციც. ეხლა ნახეთ რა ხდება. თქვენ სავარაუდოდ ან ქორწინებაში ხართ ნამყოფი, ან დაოჯახებული ხართ, უბრალოდ ყავთ შეყვარებული მამაკაცი მეუღლის გარდა. Ну, ცხოვრებაში ხდება ასეთი რამეც, არც ისე იშვიათად. და აქ ჩანს თქვენ ცხოვრებაში, ნახეთ, დასაოჯახებელი მამაკაცი, რომელიც აი ძალიან გიყვართ. აბა ვნახოთ, თქვენი გრძნობები ამ მამაკაცის მიმართ. Ну, ორივეს გიყვართ ერთმანეთი, ორივეს. ეს არის ორი თასები, შეყვარებულები. ნახე, ამოხვედით თქვენ გვერდიგვერდ შეყვარებულები. აი ნახეთ, ამას ვერ გავექცევით და ვერც დავმალავ. ეს არის, ესე იგი, წარსულის და აწმყოს ინფორმაცია. მოდით ეხლა ვნახოთ, ეხლა ესე იგი აწმყოში როგორ მიმდინარეობს ეს ურთიერთობა, ვნახოთ. აბა აწმყოში ეს ურთიერთობა უკვე რაღაც ცოტა დაიძაბა სიტუაცია, კონფლიქტური ურთიერთობა ჩანს, ათიანის ხმლები.
აჰა, ლაპარაკი არის აი ამ ურთიერთობაზე. მოდით ახლა დავანებოთ აი ამ ურთიერთობას თავი. უკვე კონკრეტულად დავაკონკრეტეთ ხო წარსულზე და აწმყოზე და ეს ხო პერსონალური გაშლა არ არის, ეს არის საჯარო გაშლა, ვისაც ენიშნა ახლა, აი აქ გავჩერდი. სადაც უკვე გამოჩნდა ცოტა ისეთი კონფლიქტური სიტუაცია. თორე კიდევ ითხოვს კიდე კარტი, რომ გავშალო, კიდევ არ მოვიღო კარტები და ასე შემდეგ. გაუთავებლად რაღაცა ინფორმაციას კითხულობს, ვიღაც კონკრეტული ადამიანის ინფორმაციას. მოდით ახლა ვნახოთ, გადავიდეთ მომავალზე. მომავალი. ესე იგი, ღვთისწყალობა მომავლისთვის, თქვენთვის, ახლა და მომავალში. ღვთისწყალობა წარსულში და აწყოში გამოჩნდა. ფინანსური წყალობა, ფინანსური ძალიან კარგი მომავალი, ძალიან კარგი სიკეთეები და აგრეთვე სიყვარული. სიყვარული გამოჩნდა და ახლა ვნახოთ ახლა და მომავალში ღვთისწყალობა. აბა ვნახოთ ეხლა რა ხდება, ახლა და მომავალში. აბა ვნახოთ ახლა და მომავალში ღვთისწყალობა. როგორ ხედავთ ეხლა? ხუთიანის მონეტები. აქაც აი ჩანს ისევ საქმიანი წარმატება, მაგრამ ნახეთ რა ხდება ეხლა, უფრო ფინანსური რაღაც საკითხებია, ცოტა გართულებული რაღაცა საკითხები. შეიძლება ეხლა ფინანსების მიმართულებით იყოს ცოტა სირთულეები და ცოტა გაუგებრობა. უფრო რაღაც იურიდიული საკითხები ფინანსებთან მიმართებაში. აქ გამოვიდა აი ესეთი პიროვნება, ეს შეიძლება იყოს საქმიანი პიროვნება, რომელიც გვერდით გიდგათ თქვენ ამ საქმესთან დაკავშირებით, ფინანსებთან დაკავშირებით, გვერდით გიდგათ და გეხმარებათ. თქვენ საკეთილდღეოდ ზრუნავს. აბა ვნახოთ ამ ადამიანის ფიქრები, აბა აი ნახეთ. აქ ჩანს ორიანის კვერთხები. პიროვნება, რომელიც თქვენზე ფიქრობს, თითქოს რაღაცა გზაზე იყურება, თითქოს გზისკენ იყურება. თქვენ შორის რამე დისტანცია, გზა არის, დიდი გზა გაშორებთ, რაღაც აი ეს ადამიანი გზისკენ იყურება, თითქოს იმედიანად თქვენკენ, გესმით, თქვენკენ იყურება. აბა ვნახოთ მისი ფიქრები თქვენს მიმართ. შვიდიანის თასები. აქ ამოდის რაღაც ამ პიროვნების ფიქრები, ოცნება თქვენთან დაკავშირებით. აბა რას ოცნებობს ეს პიროვნება? ვნახოთ. ვნახოთ რას ოცნებობს ეს პიროვნება. ლაპარაკი აქვს, საუბარი აქვს, ფიქრები აქვს საქმეზე, აგრეთვე თქვენ შეხვედრაზე, ურთიერთობის გაგრძელებაზე. იცით რა, რაღაცას სახავს აი გეგმაში, მიზნად რაღაც. აბა ვნახოთ ამ მიზანი, რა მიზნები აქვს დასახული ამ პიროვნებას. აბა ვნახოთ. აქ ამოვიდა ვალეტის გული. აბა ვნახოთ რა მოდის სიცრუეში ამ მამაკაცის მხრიდან. ორიანის მონეტები. მოდით ასე ვთქვათ ჩვენ, ეს პიროვნება ან დაოჯახებაზე ამბობს უარს და ჯერ არ არის მზად ეხლა, ან იცით რა, მისი ერთგულება არის გადასახედი, ხო? მისი ერთგულება არის გადასახედი. უნდა დარწმუნდეთ, რომ ეს პიროვნება თქვენზე არის გულით შეყვარებული. აბა ვნახოთ მომავალში, ესე იგი ღვთისმადლი, ღვთისწყალობა თქვენთვის. აი აქ ჩანს, ესე იგი ტუზის ხმლები, ემოციური გარღვევა, მაგრამ ნახეთ ეს ამოტრიალებულია, დასუსტებულია ეს ემოციური გარღვევა და რასთან დაკავშირებით არის? აბა ღვთისწყალობა ამ ემოციურ გარღვევასთან დაკავშირებით ამოდის რვიანის მონეტები, რომელიც ანეიტრალებს აი ამ ემოციურ გარღვევას, ამ ნერვიულობას რვიანის მონეტები. ეს არის რაღაცა შედეგი, რასაც თქვენ გამოიღებთ აი ამ მუშაობით, აი ამ წარმატებითგან, ამ კარიერული წარმატება, ამ ფინანსური რაღაცა გამარჯვება. რვიანის მონეტები. შემდეგ იცით რა არის, ეს თქვენი კარიერული წარმატება არის თქვენი შრომით მოპოვებული.
აბა ვნახოთ ახლა შემდეგ ღვთისწყალობა თქვენთვის. ღვთისწყალობა საღამოს გზაზე საქმიანი ურთიერთობა. აბა ვნახოთ. აი საღამოს გზაზე საქმიანი ურთიერთობა აქა მოვიდა მამაკაცი ახალგაზრდა საქმიანი ერთგული მეგობარი რომელიც რჩევებს გაძლევთ ხოლმე. რჩევებს. აი უნდა ენდოთ ამ პიროვნებას და უნდა დაუჯეროთ მას, იმიტომ რომ ეს არის მართლა კომპეტენტური პიროვნება, ჭკვიანი ადამიანი და რომელიც გვერდით გიდგათ ფინანსური თვალსაზრისით. ისევ და ისევ სულ ფინანსები ამოდის თქვენთან. სულ ფინანსები, მონეტები, ფინანსები. აი შვიდიანის კვერთხებით ნახეთ, თქვენი მონდომება ჩანს მიუხედავად ბევრი წინააღმდეგობისა, თქვენ ცდილობთ და აი რაღაც ძალიან მიზანდასახული ხართ და ძალიან მიზან მიმართული და აღწევთ კიდევაც თქვენს ჩანაფიქრს ძალიან კარგად. ოთხიანის მონეტები, თქვენი ახლობლობა ძალიან ისეთი კარგი შეხვედრა ჩანს. შეიძლება პარტნიორებთან შეხვედრა, ხუთიანის თასები, ეს არის უფრო გართულებული. ესე იგი, რამდენადაც თქვენ გიმართლებთ ფინანსურად და კარიერაში, იმდენად ცოტა ისეთნაირად არ გიმართლებთ სიყვარულში. ნუ რა ვქნათ ახლა, რომელიღაცა ის წამოიწევა ხოლმე წინაპლანზე, უფრო გამარჯვებული გამოდის ადამიანი. ხან პირად საკითხებშია გამარჯვებული და ფინანსები მოიკოჭლებს, ხან ფინანსებშია გამარჯვებული ადამიანი და საზეყარულო პირადი საკითხები მოიკოჭლებს, ხო გესმით? აბა ვნახოთ, ესე იგი, ეხლა ჩვენ ეს ავიღოთ და სამი კარტი. რას გვეტყვის? ღვთის წყალობა სამომავლოდ. აბა ვნახოთ. ღვთის წყალობა სამომავლოდ. ღვთის წყალობა სამომავლოდ. აბა ვნახოთ. ნახოთ, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მოითმინეთ ცოტა კიდევ. და ვნახოთ სამი არკანი, სამი კარტი რას ამოიღებს თქვენთვის. ღვთის წყალობა თქვენთვის ეხლა და მომავალში. ეხლა და მომავალში. ისევ და ისევ ღვთის წყალობა თქვენთვის უფრო მოდის ფინანსები. აბა ვნახოთ სასიყვარულო პირად ურთიერთობაში ვნახოთ. პირად ურთიერთობაში რა ღვთისწყალობა მოდის? პირად ურთიერთობაში მოდის ნახეთ. ესე იგი, ფინანსური თვალსაზრისით მოდის აი ასეთი კარგი საქმიანი კარტი, ფინანსები, ფული, აი ნახეთ. წრილ-წრილი ფული, მაგრამ როგორი იცით, აი სხვადასხვა მხრიდან რო შემოდის და ერთიან მთლიანობაში რო ბევრია. აი რაღაც პატარ-პატარა ნაკადულები, შენაკადებით რო უერთდება მდინარეს და მე რაღაც ერთიან მასში რაოდენობაში უკვე ბევრი გამოდის, ხო? აი ესეთი რაღაცა შემოსავალი გაქვს სხვადასხვა მხრიდან და პირად ურთიერთობაში კი ნახეთ რა მოვიდა. შეხედეთ. ტუზის აგური, შეყვარებულები და ეს სიხარული აი ამ თქვენს პარტნიორთან ერთად. და მოდით აბა თითო არკანი დავდოთ ფინანსებთან და ნერვიულობა გაქვთ თქვენთან, ნერვიულობთ ფინანსებზე, მაგრამ აღწევთ წარმატებას და ნუ ნერვიულობთ, შემოკარგო, ყველაფერი კარგად იქნება. სამყარო თქვენს მხარეს არის და პირად ურთიერთობაში, აბა ვნახოთ, პირად ურთიერთობაში ხუთიანის კვერთხები. ხუთიანის კვერთხები ამოვიდა აქ, რაღაცა პატარა კონფლიქტი გექნებათ, რომელიც ბუნებრივია შეყვარებულებს შორის ხდება ხოლმე, მაგრამ ხელი არ შეუშალოთ იმ ღვთის მადლს, რაც მოდის თქვენთან. მშვიდობა, დიდი სიყვარული, სიამთკბილობა და კარგად ყოფნა. ამ კონფლიქტზე თავი შეიკავეთ. ესე იგი, კონფლიქტია ისეთი, რომელიც დიალოგის გზით ადვილად მოგვარდება. დასხედით, გაისაუბრეთ, დაწყნარდით, ერთმანეთს გაუზიარეთ სიყვარული, თქვენი გრძნობები და ჰარმონიზაცია შეინარჩუნეთ. რაც შეეხება ფინანსებს, ფინანსებში არის ღელვა,
ღელვა არის, მაგრამ ჩანს თქვენი გამარჯვება და დიდი ძალისხმევა. თქვენ აღწევთ რაღაცას. აბა ვნახოთ ფინანსებთან დაკავშირებით. კიდევ, აბა განვამტკიცოთ. აი ნახეთ, ისევ ამოდის ეს პიროვნება, რომელიც გიდგათ გვერდით. არ ვიცი ეს ვინ არის, თქვენი პარტნიორია, ბიზნეს პარტნიორი, რაფია, თქვენი საქმის მეწილია თუ ვინ არის ეს მამაკაცი, რომელიც გვერდით გიდგათ, ძალიან ისე როგორც ერთგული მეგობარი. მოკლედ აი ასეთი იყო და ბოლოს მოდით ერთი არკანი წამოვიღოთ. და ღვთის წყალობა მინდა იცით, აი რაღაც, აი კარგი, კარგი არკანი მინდა თქვენთვის. ღვთის წყალობა სამომავლოდ, სამომავლოდ მოდით ჯერ მევნახავო. ღვთის წყალობა. მოკლედ რა, რვიანი კვერთხები. დიდი წარმატება მოდის თქვენკენ. ისევ უფრო ფინანსური კეთილდღეობა უფრო დომინირებს თქვენთან ფინანსური. Ну, შეიძლება თქვენ ეს გააწყობდეთ, ვიღაცას პირადი ურთიერთობები და პირადი საკითხები უფრო აწყობს, რომ წინა პლანზე იყოს რაღაც განვითარებული და კარგად. პირადი საკითხებიც კარგად არის თქვენთან, მაგრამ ფინანსები უფრო გწალობთ ღმერთი, ასე ვთქვათ, სამყარო. აი ესეთი იყო ჩემო კარგებო, ჩვენი დღევანდელი გაშლა, თქვენთვის არო საჯარო გაშლა და ვისაუბრეთ ღვთის წყალობა თქვენთვის ახლა და მომავალში. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დააწკაპეთ, დაალაიქეთ, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, თქვენსავე შეკითხვებზე, დამირეკეთ და მიმესიჯეთ 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ და ვთქვათ დროს საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. თქვენსავე შეკითხვებზე მიიღებთ ინფორმაციას. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ბედნიერი დღეები ქონოდეთ და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.